მოვიმხევით ჩართულობა მულტიდისციპლინურ ისე ეძახიან სხვადასხვა ვიწრო სპეციალობის მქონე ადამიანებისა და სპეციალისტებისა და მათი შეთანხმებული მუშაობა ძალიან მნიშვნელოვანია იმისათვის ხშირად, რომ მოგვარდეს ადამიანის პრობლემა. აი ადამიანს აქვს დეპრესია და აქვს ძილის დარღვევა. დეპრესია საკმაოდ კარგად იმართა, ადამიანი თავს გრძნობს კარგად, მაგრამ აი ეს ძილის დარღვევა დარჩა. ანუ ავტომატურად არ ნიშნავს, რომ მე დეპრესიას უმკურნალე და ძილიც გასწორდა. ერთის მხრივ ფსიქიკური პრობლემის დალაგება ავტომატურად არ გამოიწვევს ძილის პრობლემის დალაგებას და მეორე მხრივ იმის გამო, რომ ძილის პრობლემა მაინც დარჩება, ის უკუმხარეს, ანუ ხელს შეგვიშლის იმას, რომ ჩვენ ფსიქიკური პრობლემის მკურნალობა უფრო ეფექტურად ჩავატაროთ. აი ეს არის ზუსტად ალბათ ის შემთხვევა, როდესაც საკრალურად მნიშვნელოვანია ძილის სპეციალისტის და ფსიქიატრის ერთობლივი მუშაობა და ერთობლივი ძალისხმევა.